მოვისმინეთ ორივე ქვეყნის სახელმწიფო ჰიმნი, ბოლო 3 წუთი ახლა გახურდებიან კალათბურთელები და დაიწყება ეს პრინციპული მატჩი ვასილის სპანულისი და ალექსანდრ ძიკიჩი. ვაკ ჩაჭრა ანტეტოკომ წავა ბოლომდე და ჩააგდებს ამბულს. რაღაც გაეკარა სანდრო მამუკელაშვილი და გასაგებია. სრუმოძრაობა პერიმეტრიდან გაუშვა მამუკელაშვილმა არაზუსტია სწავლა მოხსნა შერმადინმა მოუხსნა ანტეტოკუმპოს და ჩააგდო. ანტეტოკუმპოს მოუხსნა და მერე ჩაუგდო. აი ესე. ოჩაგიო აბარა როგორი აგრესიული დუდა მატიას ლუკასი რა კარგი ჩვენება იყო და სამიანი ჩააგდო 7-4 კარგია ეს მიტოღლუა ისროლა ჩააგდო 7-7 იანისმა სტრაფი კონტრშეტევა არა პასი და უსტრაფესი კონტრშეტევა ოჩხიკიძე აუ არა გვერდი მოწინააღმდეგეს გადააწოდა შერმადინს მამუკელაშვილი შედის სამწამიანში დაუტრიალდა ვერ აიწია, აი ახლა ისროლა და ჩაუგდო. ანტეს ჩაუგდო ამან. წეგან შერმადინმა, ახლა მამუკელაშვილმა. გატრიალდა. ამა კიდე ხაზე ედგა. მე მგონი ორიანია, არა. აუგდო იანის ბრწყინვალე ალეოპი. იანის ბურჯანაძე უდგას, მოუტრიალდა. დორსი ჩაგვიგდო. ხო იანის ეკატადის ორი კაცი მთელი ყურადღება და მე აქეთ-იქით გრჩებიან პერიმეტრზე. გავკარგეთ. რა დროს გაუვარდა ახლა ოჩხიკიძეს არა და შეტევაში რამაგრად ითამაშა მოხსნაზე და რამაგარია გიორგი შერმადინი დღეს მოხსნებზე. ტოლიოპულოსი. არა, ნუ ესე არ გამოვა 20-11. ცუდი გადაცემა იანისმა ჩაჭრა. გაათამაშეს ბურთი იანისი. 22-11. ნვალე შეტევა. კორსანტიაზე მაღალი გადაცემა მიიღო კორსანტიან ბურთი. გაჭედეს, კარგი გადაცემა ჯინჭარაძე, კორსანტია რა კარგ მონაკვეთს ატარებს. ძალიან მაგარს, ოჩა გიორგი. პასი მოხსნა ქულები, რა ვიცი, მეტოქე დააჯარიმა. აი აქ აგვეპარა შემოტანაზე უკვე სამოდუროვი და ჩააგდო. ისევ ბოლო წამებზე მოგვიტევ შეტევა, სანდრო იღებს თითქოს თავის თავზე ამოუტანა მაინც. პერიმეტრიდან გაუშვა, ჩააგდო. ოჩა კამარ. კომბინაცია არ ჩანდა. არანაირად. დორსის აქეთ პასი ერთი კუთხიდან მეორეში მიტოღლუ ნახე. მიტოღლუ. არც ერთი სროლა არ აქვს გაფუჭებული მიტოღლუს. მამუკელაშვილი წავიდა, აიწია თავის ფილში ჩააგდო. აი ესე უნდა აიღოს, სხვა გზა არ არის სანდრო თავის თავზე გაცილებით მეტი. მამუკელაშვილი წავიდა, აიწია თავის ფილში ჩააგდო. მამუკელაშვილი წავა იანისზე. აი მაგას ვფიქრობდი, არა, აიტანა დუდას ანაძეზე კუთხიდან. ჩააგდო დუდამ. ოჩა, კარგია. 27-36 სპანული სავაღებინე წუთშესვენება. დუდას ანაძეს 2 სამქულიანი აქვს, ჩაგდებ ნაკლებს აქ 2 სამიანი და ორივე დუდას აქვს, ხო? მიტოღლუ 15 ქულა, ნუ. რა ვიცი. და ვერც ერთი რომ ფინალში ვერ იყო, ამაში დამსახურება არის ნაკრების მთავარი მწვრთნელის, რომელიც ასევე იყო ევროლიგის 4-თა ფინალში. პერიმეტრიდან სროლა დორსიმ ჩააგდო ძალიან რთული ბურთი. მამუკელაშვილი აიწია წინვალე ჩატენა სანდრომ ეს საჭირო იყო ცოტა ბერძნებაც იგრძნონ სამწამიანში რომ გაუვალები არ არიან ნამდვილად ეს კი წინა ეპიზოდი მამუ გაფრინდა გალათისკენ და შესანიშნავი ეპიზოდი კალაიძაკისი დატოვა პოსტერზე იანისის პირველი ზუსტი, აბა მეორე არა ზუსტი. და მოხსნეს პერსნებმა. 20 ქულა, 3 ასესვრის. ისროლა ჩააგდა. 4 ქულიანი შეტევა გამოვიდა საბერძნეთის ნაკრებს. ბოლდვინი, კარგი გადაცემა მამუკელაშვილი ჩააგდო. ჩვენც არ შევაწუხეთ ლუკასი. დაგვიტრიალეს ბურთი კუთხიდან სამიანი ზუსტია. პაპა-ნიკოლაუ უკვე ყველაფერს კარგი პასია, შერმადინი ჩააგდო ეს. 64-35. ვერ ჩააგდო მერე კოსტას ანტეტოკუმბო მესამე მოხსნა გავუკეთეს და ბოლოს სამიანი ჩაგვიდებენ? კი. ეს ხდება ხოლმე ზოგადად ორჯერ სამჯერ ვახსნევინებ მერე. კარგი პასი გამოვიდა შერმადინმა და იმორჩილა ბურთი სანდრო დავტოვეთ სასროლ პოზიციაზე, ისროლა ჩააგდო. კარგია, კარგად დავიწყეთ მეოთხედი და სანდროს ჭირდებოდა სკულები ფსიქოლოგიურად. თანასის ანტეტოკუმპო. ეს არის ბერძენთა ხუთეული ტოლიოპულოსი, ამანაც გვიპასუხა. შერმადინი კარგად აიწია ჩააგდო. 9 ქულა უკვე და 7 მოხსნა.
გაუთავისუფლა იქ რაღაცა ზონა შერმადინმა ბოლდვინს, მერე ბურჯანაძეს აუტანეთ ბურთი. ისევ შერმადინზეა დაკიდებული, მე-11 ქულა აიღო გიორგი. ძალიან კარგი მონაკვეთი აქვს. არა, ისევ ვერ ვეტეოდით დროში დორსი გაათამაშეს და ფანასისმა ჩატანა. ისევ პერიმეტრზე დაგვიტრიალეს ბურთი დორსის ასროლინეს, რომელმაც ჩააგდო. მამუკელაშვილი აჩქარდა წავიდა ფარზე ცრუ მოძრაობა. პენდუანი. +1. ჩაითვალა 79-52. ორსანტია და ბურჯანაძე ორმაგი დაცვავიდა იანისზე, სამაგეროთ აქეთ დაგვრჩა აბსოლუტურად მარტო კაციველისი და ჩაგვიგდო 86-53. დორსი ესეც ჩააგდო ტაილერ დორსის უკვე 14 ქულა აქვს. ორმაგი დაცვა. ლარენძაკისი კუთხიდან სროლა ზუსტია. კაციველისი. მოხსნა კორსანტიამ მოკლე იყო. ფევაძემაც მოხსნა, ვერ ჩააგდო, კორსანტიამ დაამატა, ფევაძემ ვერ ჩავაგდეთ, მორჩა თამაში. 55-ზე ვერ ავედით. 94-53, 41 ქულის ყვაობით დაამარცხა